პირველი იანვრიდან სადეკრეტო შვებულების ანაზღაურება და ხანგრძლივობა გაიზარდა. შესაბამისი ცვლილება საქართველოს ორგანულ კანონში, საქართველოს შრომის კოდექსი უკვე შესულია. Ახალი სარედაქციო ფორმულირება ადგილობრივ უწყებაში უკვე დევს. Მისი მიხედვით ცვლილება ერთბაშად კანონის რამდენიმე მოხში განხორციელდა. 2014 წლის 1 იანვრიდან ცვლილებები შევიდა საქართველოს ორგანულ კანონში, შრომის კანონთა კოდექსში, რომელიც შეეხება დეკრეტულ შვებულებას. დასაქმებულს თავისი განცხადების საფუძველზე შეუძლია მიიღოს შვებულება ორსულობის, მშობიარობისა და ბავშვის მომვლის გამო 730 კალენდარული დღის ოდენობით. აქედან ანაზღაურებადია 183 კალენდარული დღე, ხოლო თუ მშობიარობა იყო გართულებული ან ტყუპი ბავშვი მშობიარა, ასეთ შემთხვევაში ანაზღაურებადია 200 კალენდარული დღე. დასაქმებულს, რომელმაც იშვილა 1 წლამდე ასაკის ბავშვი, შეუძლია აიღოს ბავშვის მოვლის გამო შვებულება 550 კალენდარული დღის ოდენობით, რომელთაგან ანაზღაურებადია 90 კალენდარული დღე. ანაზღაურება დეკრეტული შვებულების გამო გაიცემა სახელმწიფოს ბიუჯეტიდან, მაგრამ არა უმეტეს 1000 ლარისა. ხოლო დამსაქმებელი და დასაქმებული შეიძლება შემდეგ შეთანხმდნენ დამატებით ანაზღაურებას. Ახალი ცვლილების მიხედვით სიახლე ასევე 54 მუხშიც, რომელსაც შემდეგი შინაარსის ტექსტი დაემატა მეცხრე პუნქტის სახით. კანონი ვრცელდება იმ დასაქმებულებზე, რომლებიც 2014 წლის 1 იანვრიდან ისარგებლებენ ორსულობის, მშობიერობისა და ბავშვის მოვლის გამო შვებულებითა და ახალშობილის შვილადაყვანის გამოშვებულებით. 2014 წლის 1 იანვრის შემდეგ ახალი საკანონმდებლო ცვლილების საფუძველზე დეკრეტული შვებულების ანაზღაურების მოთხოვნით სოციალური მომსახურების სააგენტოს ადგილობრივ უწყებას მხოლოდ ორმა პირმა მიმართა. Უკვე მესამე დღეა საქართველოს საჯარო სკოლებში ეროვნული სასწავლო ოლიმპიადის მეორე ტური მიმდინარეობს. Თავიანთი შესაძლებლობების გამოცდა მოსწავლეებს დღეს ისტორიაში უწევთ. ოლიმპიადის მეორე ტურში მონაწილეობის უფლება მუნიციპალიტეტის ოგაცაგანმანათლებლო დაწესებულებებიდან 400-მდე მოსწავლემ მოიპოვა. Პირველი ტური საჯარო სკოლებმა შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ მიწოდებული მასალების საფუძველზე თავად ჩაატარეს, სადაც მონაწილეობას 1100 მოსწავლე იღებდა. Უკვე რამოდენიმე წელია ისე როგორც საქართველოსში ზესტაფონშიც ყოველ ზამთარში ზამთრის არდადეკების დროს იმართება ეროვნული სასწავლო ოლიმპიადა. ჩვენ რაიონი ყოველთვის გამორჩეული არის აღნიშნული ოლიმპიადაში მონაწილეობის კუთხით. ამ სასწავლო წელსაც დაახლოებით 1100 მოსწავლე დარეგისტრდა პირველ ტურში. აქედან მეორე ტურში გადავიდა 400-მდე მოსწავლე, რომელიც ახლა ღებულობს მონაწილეობას მეორე ტურში. ოლიმპიადა დაიწყო 14 იანვარს და გრძელდება 18 იანვრის ჩათვლით. პირველ დღეს ქართულის ტურზე უამინდობამ შეუშალა მოსწავლეებს ხელი ტრანსპორტირებაში და აკლდა მოსწავლეები. მას შემდეგ უკვე ხდება რეგულარულად მოსწავლეების მოსვლა და აქტივობაც საკმაოდ ნორმალურია. დღეს მესამე დღე, რაც გრძელდება სახელმწიფო ოლიმპიადის მეორე ტური. სამშაბათს ჰქონდა ორი გამოცდა, ანუ ქართულ ენასა და ლიტერატურაში წერა ჰქონდა. ჰქონდა უცხო ენა, ინგლისური ენა. დღეს დილას იყო ქიმია, ეხლა მიმდინარეობს ისტორიის ტური. ჰქონდა ასევე გეოგრაფია, ეხლა დაგვრჩა ფიზიკა, მათემატიკა და ასევე გერმანული, რუსული და ინტენსივობა როგორია? ინტენსივობა საკმაოდ დიდია და ძალიან დიდია დაინტერესება. Кети Курцикиძე ერთადერთი არ არის, ვისაც ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადებში მონაწილეობის მიღების დიდი გამოცდილება აქვს. ის წელსაც აქტიურად არის ჩართული მასში. ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადები უკვე რამდენიმე წელია ატარდება. თავიდანვე ჩავერთვე ამ პროცესში, ჩემთვის ძალიან საინტერესოა და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მოსწავლეებისთვის ცოდნის დონეს ზრდის. ინტერესია უფრო მეტი ბავშვების მხრივ. დღეს არის ახლა ისტორიის ოლიმპიადა და ირჩევა გამარჯვებული 100-ული ბავშვი. ოლიმპიადის მეორე ტურში მონაწილეთა შედეგების შესახებ დაახლოებით ორ კვირაში იქნება ცნობილი. ის კი უკვე ცნობილია, რომ მესამე ტურში გადასული მონაწილეები საზაფხულო არდადეგებს წყნეთის ბანაკში გაატარებენ.